Nicolas Cargadze, Smida Nicolozis Horeva, Am Smida Spatus Mirga Benaramato Cristiane, Biaramet Armatevis da Muslimanevis, Smida Nicolozis Horeva, Titeuli Cristiane, Smisabadze Magalitia, Isipocanonis Arsumnevisa, Hatisim Shilisa, Mutsvari Martusa, Amistus Christem Hothausi Samsos, Ceșmarit Sinamsula, Simdavit, Tisagan Sulieri Simapli Moigoda, Sigla Hakita Simitre. Hristos a gafta zecisa katsi da qveqanis angeluzi. Is iqo kholad ketili, glakhagi sulita, moqhali. Bavshobidanve gamorchevi da sulieri sitsminita da vtaebrivi gonierebit. Arereuda amkhanakta uazro saubebsa da gasartobebshi. Sakhizets ki ar uqurebda mat, aseti sakcelisa da sva mravali satsunebit, man sichabukashive ganoqiera sakutari sulis niadagi. Romenzeda spiroli quali sahare bandatoa, Dawarda Tesli Kurana Saketisa da Musimlena Opsa, Romelime Asa, Romelime Samovsa, Romelime Otsdatsa. Cresos da merte sau gunești sulieri, siți ministru al sastrisi, țarien Wichers, Usneubas propaganda suțăvs, mass medii, socialul, celebisatu sa gazetul Gihure bismurauali dața sebulegon. Am dat spa gale în factoră bidangamun dinare, ahal gazda tau, bățarien Wichers, martmani de urat scoleba. Este pala care ditse măcmendeva sa aftă ce ești scolă băzăm. Prestațiunii sa gne de acțe uli cațule bădă mâncoiba. Holo garbuni leba canonii tațului icna. Țmina Nicolozit mi s-a bază măgaltia ta na medrovi ahal gazde pisatăs. Partalia ce unii sulieri zine obrăiu bădidea de gamscol de bămul didese țmina Nisagan. Agram imedi măgstrom, țmina Nicolozit sa admiloțita ta tkițer țmenit, radganis ce unii miuhia uflițină și ce unii gafte bit hirsi misi șețe misam. Smina Nicolozi Tsholba. Smina Nicolozi a stat în urmă din Siria Ziași. Lucuism care este calat atași Criste Șobidan, ora s-a urmăzut și în mețel stai bata. Mașina scoare vom misi imperiul scutin le va ieha. Simedem la zganiți de Criste Smirzoli, Ahla de Arsebuli Eclesia. Vom misi imperatul ma Valeria în mața armatului cu taie bisericul meta pandemic ma Tels Imperia și Gasta Gangar Buleba. Vom medem la Cristiane. Demnați ganiți de Naramart Octis Sahorni, Eris Halkhit. Mat tauian tsam stavreb tan ertad atsamobdin da sigtilits chidnen. Soled amdros daibada tsinda Nicolozi. Mis shoblebs Theophanes da Nonas ditkhans arqaldat shvili. Isedin zalian didrebi iqven. Da tauian tkonekdan gajrobultatis uomrav moqvalebas gartsenden. Amis gamo adamianta siqvarulta da patiotsemit iqven garamosin. Am satsunebisatis da vtishmosheshi tsqorebisatis agrete gumkhorvali lotsusatis mertmomat vaji uboza. Momaudi mutel tavare de sastavul meu haide. Sastavul meu cum trebuie sunare țmina Nicolas ma bavșo cu tine ca mama mea șlana. Atlo bisarciuli Nicolas i damu cu de bla dit ca în bași ram de nime sati scan nu lugași. Tedi sărțez că eu trșa bătă obita de paras că obite. Holot salamos han smirt mi da. Sihmi da meu corda sahare biscuit hot. Azar și sialul da. Didi trosul tmuda gulmut gine lucas. Şobile bicuţi scopden Hells Beach sasetit xasiatis chamoqali bebaşi. Isini aramartos saxşi gzaşi tskiar tsqedne Nicolozis Kristianu lavsdas da mati stsavleba isen tkitset gaushda baush rom bavshobidan sheiqvara glakhakebi. Arasot es isi ar chauli da samugesho sitqva rom mari tkva da moqvalebe ar gaetsa matvis. Qmobisas kholot saxarebisadmel tolvas amchvanebda. Arereoda amkhanakta uazro saubrebsa da gasartobebshi. Saxezets kiar uqurebda mat. Amishem Khedore Bizam, Ataras Episcoposma, Darz Mum Shoblebi, Mirzat Shulichti Sam Sahoshi Damatin Bartwit, Aivana Igim Tulis Haresushim, Missi Khedas Misas Episcoposma Semi Marta Halks, Meuheda Wahalam Moam Zes, Dedamitsase, Bilman Geshebet Suharete Dat Anjul Tatus, Indinerie Sam Sproromensat Zigidam Tsvensas, Iviganant Gitzevs Matrix Menashi, Asali Satnov Dachtis Moshis Tsvoribas, Ikneba Walla Gachorov Mishem Zedam Artlats, Smina Nicolas Montelit Hausit Schorebit, Arasula Vitises Cinețal Metroduri Sitrobi. Masara Sodeșe Otsfodia Tranciul Tașem Ceuba, Dam Sire Buta de Osur Suta Gamtitsema, Satnu Sakme Biscatebi. Del Toro Visaski Uvardam, Ucrom Katsmo Sakreuba Se Ceuda, Ihogan Utsfodlin Buzare Vaši, Katsma Pasada Utsoši. Slupro Mavla Damavla Itzada Sulhofile Visaki Purebze, Slupro Uahlo de Buda Usraulum Gomare Ubas. Khildas midan sul sotaqne shemdeb bizamis Yerusalemshi ganigzavda tsminda adgilebis mosolotsa da tavsi tsmishlis davale eparkhis gamgeoba
წმინდა ნიკოლოზი ამას თველი პასუხისმგებლობით შეუდგა. ამასობაში მისი მშობლები გარდაიცვალნენ და მას დიდარი მემკვიდრეობა დაუტოვეს. წმინდა ნიკოლოზმა მთელი ეს ქონება ბაღარი ქატაგებს დაურიგა, მრავალ ადამიანს შეეწია. ოლივე ამას აკეთებდა უჩუმრად, სხვებისაგან დამალულად. ერთხელაც ერთმა თვალსაჩინო გვარის წარმომადგენელმა მთელი თავისი ქონება უბედურ გარემოებად დაკავდა სიმატაში ჩავარდა. მას სამი ქალიშვილი ჰყავდა, სილამაზით გამორჩეული. მან გადაწყვიტა ქალიშვილების უბიძოება ლუგმაბური საშონელებს გამოიყენებინა და უკვე მზად იყო ამის გასაკეთებლად, რომ შუაღამისას მას წმინდა ნიკოლოზმა ფანჯინან ოქროთის სავსე კისა შეუდგა. დილით კაცმა, რომ სასტუმართან ოქროთის სავსე კისა იპოვა, ტირილი დაიწყო. ღმერთს მადლობა შესწირა, საქმეები გამოაწალა და უფროსი ქალიშვილი წყალად გამზითებული გაათხოვა. ეს რომ წმინდა ნიკოლოზმა შეიტყო გახარებულმა გადაწყვეტა მეორე ქალიშვილის ბედის ასე მოეწყო. ისევ უჩუმრად შეუდგა კაცს ფანჯიდან ოქროთის სავსე კისა. დილით მოხუცმა კისა, რომ დაინახა მუხლებზე დაემხოდა ღმერთს, შეგაღარდა. მერთო, რომელმაც საკუთარი სისხლით გამოგვისყიდე, ახლა ჩემი ქალიშვილები შეიწყალე, მაჩვენე ეს მინწერი ანგელოზი, რომელმაც გიხსნა ცოდისაგან, ცუდი განზრახვისაგან. მამა მეორე ქალიშვილის კარგად გაათხოვა, მერე კი მგუძარებაში ატარებდა ღამებს, რადგან გრძნობდა არც მესამე ქალიშვილს დააკლებდა უცნობი მფარველი მათ თავის მოწყალებას. ერთ ღამესაც, როცა ნიკოლოზმა კვლავ გააღო ფანჯარა და კისა შეაბრუნა ოთახში, მოხუცი გაეკიდა, იცნო ნიკოლოზი, დაემხო მის ფეხებთან და ცხენებით მადლობდა. წმინდა ნიკოლოზმა წამოაყენა და მოხუცი და სთხოვა, არავისთვის ეთქვა ეს ამბავი. ამასობაში ბიძამისი დაბრუნდა. წმინდა ნიკოლოზმა ჩააბარა მას ეკლესია, თვითონ კი პალესტინაში გაემგზავრა წმინდა ადგილების თაყვანსაცემად. გემი ეგვიპტის ნაპირებს რომ მიუახლოვდა, ნიკოლოზმა აუწყა თანამგზავრებს ქარიშხლის მოახლოება. მართლაც მალე დაუბერდა ძლიერმა ქარმა, სხვა აღელდა სატყვისფერი ღრუბლები დაიფარა და ამოვარდა ძლიერი ქარიშხალი. ყოველწუთს მოსალოდნელი იყო გემის დაღუპვა. ყველა წმინდა ნიკოლოზე ვედრებოდა შველას. მაშინ დაინახა წმინდანი მუხლებზე და იწყო გულმოდგინე ვედრება. ქარი უეცრად ჩადგა და განაცდა და ზღვაც დაწყნარდა. ყველა განაცვებთან ნიკოლოზის საყურელ მოქმნიდა ძალა. მერე ყველა მერთად მადლობა შესწირეს ღმერთს. ამ დროს მგზავრი, რომელიც შიშისაგან ანძაზე ასულიყო, ჩამოვარდა და ძირს დაინარცხა. მაგრამ წმინდა ნიკოლოზის ლოცვებით ისე აღდგა, არანაირი ტკივილი არ უბრძნია. პალესტინაში წმინდა ნიკოლოზმა მოიარა ყველა წმინდა ადგილი, თაყვანის საუფლის საფლავს, გონხურვად ედილოცა გოლგოთაზე, უფლის ჯვარცმის ადგილზე. არსებობს გადმოცემა, რომ იერუსალიმის ტაძრის კარები ნიკოლოზის მიახლოებისას თავისთავად გაიხო და იგი დაუბრკოლებლად შევიდა მასში. დიდხანს დაყო ნიკოლოზმა იერუსალიმში. აღარ წაპირებდა პათარაში დაბრუნებას, უდაბნოში ფიქრობდა განმარტოებას, მაგრამ ღვთისნება სულ სხვა იყო და იგი ციზულებული გახდა ეზონა სამშობლოში დაბრუნებაზე. შეუთანხმდა კიდევაც ერთი გემის მეზღვაურს, რომ წაიყვანათ ლუკიაში, მაგრამ მეზღვაურებმა მოატყუეს, ისარგებლეს ზურგის ქარი და გემის სუსხვა მიმართულებით წაიყვანეს. ამაოდემ უდარებოდა მათ წმინდანი შეესრულებინა თავიანთი დაპირება, მაგრამ მატყულიც არ ატყუეს. მაშინ იწყო წმინდა ნიკოლოზმა ლოცვა. უფალმა ისმინა მისი ამოვარდა ძლიერი ქარი, შემოატრიალა გემი და ლუკიის ნაპირისაკენ გააქანა. დაბნეულდა შეშენებული მეზღვაურებს, სათნო დაუპოროტო ნიკოლოზმა არაფერი დაუშავა. საკვატურიც კი არ დასცდენია და მშვიდობიანად გაისტუმრა ისინი. წმინდა ნიკოლოზი მთელი სულითა და ყოველთი ლტოდა განმარტოებისაკენ. სამშობლოში ჩასვლის შემდეგ არ დაბრუნებულა იგი პათარაში. ბიძამისი დაარსებულ სიონის მონასტერს მიაშურა და ამ სავანეში აპირებდა ლოცვებში გაეტარებინა ცხოვრების დარჩენილი დღეები. სიონის ბერებმა სიხარულითა და სიყვარულით მიიღეს საცნო საქმებით ცნობილი მღვდელი, მაგრამ ღმერთის სულ სხვა რამისთვის ამზადებდა თავის რჩეულს. მას არ სურდა ასეთი მნათობი ვიწრო სენაკში, რომ გამოკეტილიყო. ერთ ღამესაც, როცა წმინდა ნიკოლოზი ლოცვაზე იდგა, ესმა ხმა: თუ გინდა ჩემ ბანგურგუნის მიღება ეღვაწე ადამიანთა ეკლესიური განათლებისათვის. დააფიქრა ღვთის რჩეული ამ სიტყვებმა. მალე ისევ მოესმა ხმა: მონასტრული განმარტოება ეს გზა არ არის, რომელსაც უნდა მემსახურო. წარი ხალხთან ადიდე მათში ჩემი სახელი და ამროლე ქრისტეს საუბნოს წევთა რიცხვი. მაშინ გადაწყვეტა ნიკოლოზმა ლუკის მთავარ ქალაქში მირონში მისთვის უცხო ადგილზე წასვლა, რათა იქ ესწავლებინა ხალხისთვის უფლის გზა. ასე ამზადებდა უფალი თავის რჩეულის გზას უმაღლეს მსახურებისათვის. სწორედ მისი მირონში ჩასვლისას გარდაიცვალა ამ ქალაქის მთავარ ეპისკოპოსი. ღამით შეიკრიბნენ მღვდელმთავრები ახალი ეპისკოპოსის ასარჩევად,
ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ მათ ლოცვით მიმართეს ღმერთს და შესთხოვეს გაიგზავნა მათთვის ღირსეული ადამიანი. ღმერთმაც ისმინა მათი და ერთმა უხუცესმა ეპისკოპოსმა იხილა უჩვეულო ნათლის გარემოსული კაცი, რომელმაც ამცნო, რომ დამდგარიყო ეკლესიის კარებთან ღამით და დადებოდა პირველ მომწყვლელს, ვინც პირველი შემოვა ეკლესიაში უთხრა ღვთისმოსავმა ეპისკოპოსმა, ის იქნება ღვთის რჩეული, მისი სახელია ნიკოლოზი. უხუცესმა ეპისკოპოსმა თავისი ხილვა ამცნო სხვებს, დადგა ეკლესიის კართან სხვები კი ეკლესიაში ელოდნენ ღვთის რჩეულის გამოჩენას. ამ დროს ნიკოლოზმა ჩვეულებრივ სამღამელოცვაში გაატარა და გამთენიისას გააშურა ეკლესიისაკენ. კართან იგი დადარაჯებულმა ეპისკოპოსმა შეაჩერა და სახელი კითხა. ამ შუდა დამცნო თავისი სახელი. მაშინ ეპისკოპოსმა შეიყვანა იგი ტაძარში და გამოცხადა ღვთისნება. ეს ამბავი სწრაფად მოედო მთელ ქალაქს. ტაძარი გაიხსნა ხალხით. წმინდან ჯერ უარზე იყო, მაგრამ ერი დასთმო, რადგან ჯერ კიდევ ტაძარში მისვლამდე იხილა, როგორ უცნე და ღვთისმშობელი რომ მოყვარს. მიხვდა ეს მართლაც უცნობი იყო და დასთმო. მაშინ უხუცესმა ეპისკოპოსმა ასე მიმართა ხალხს. მიიღეთ წმენსი, რომელმაც გამოირჩია სული წმინდამ და რომელსაც უფალმა უბრძანა ჩვენი სულების მართვა. ხალხი გახარებული მარლობდა უფალს და მთავრებმა აიყვანეს ნიკოლოზ ეპისკოპოსის ხარისხში. ეპისკოპოსმა ცხოვრება სხვაგვარად უნდა წარმართოს, სხვებისათვის უნდა ვიცხოვრონ, ჩემთვის კი არა, ეუბნებოდა თავს და იხსენებდა პავლე მოციქულის სიტყვებს ტიმოთესადმი. იყავ ნიმუში ერთგულთათვის სწავლაში, ცხოვრებაში და რწმენაში. მან შეიცვალა ცხოვრების წესი, გახსნა ყველა კარი ყველასათვის და სამაგალითო და მისაბაძი გახდა სამწყოსათვის თავის და სათნო. ღვთისმიერი ცხოვრებით, გულითა და სიყვარულით ადამიანებისადმი იგი გამორჩეოდა თანდაბლობით, მორჩილის სულით, ყოველგვარი ქედმაღლობა და სიამაყე მისთვის უცხო იყო, ატარებდა სადა ტანსაცმელს, საყვარს მცირეც იღებდა, იკვებებოდა საღამოებით, მხოლოდ ერთხელ, ყველა სიყვარულით ხვდებოდა, ყურადღებით უსმენდა, ხალისით ეხმარებოდა, ანუგეშებდა დაჩაგრულებს, ქრუებსა და უგლებს ექომაგებოდა და ეხმარებოდა. ამასობაში დაიწყო ქრისტიანთა დევნა. წმინდა ნიკოლოზის წმინდა ნაწილები ქალაქ ბარში მეოთხე საუკუნის დასაწყისში, ქრისტეს შობიდან 303 წელს, რომის იმპერატორებმა დიოკლეტიანემ და ვალერიანემ ბრძანება გასცეს, დაენგრიათ ქრისტიანული ტაძრები, დაეწვათ წიგნები და ქრისტიანთათვის ჩამოერთვნათ სამოქალაქო უფლებანი და თანამდებობანი. ამით კი აიძულებინათ ისინი, უარეხოთ ქრისტე. ურჩები უნდა დაესაჯათ, დევნა იწყეს ქალაქში, ნიკომიდიაში, სწორედ აქ დაწვეს აღდგომის დღეს 20,000 ქრისტიანი, თვითონ ტაძარი კი დაანგრიეს, შემდეგ დევნამ გადაინაცვლა რომის იმპერიის სხვა ოლქებში, პროვინციებში, ასე იქცა მთელი მსოფლიოს სასაკლაოდ, ყველა ქალაქში წვეს მოსახლეობის აღწერა და ამ სიის მიხედვით ყველას აიცულებდნენ მსხვერპლი შეეცილა წარმართა ღმერთებისათვის. შეუძლებელი იყო გარცევა. ასე ხმარობდნენ ყოველგვარ ღონეს ქრისტეს რწმენის ამოსაპყრელად, ზოგს შოლტებით სცემდნენ, ზოგსაც თავქველ კიდებდნენ, ზოგს გახურებულ ტყვიას სასხამდნენ და ასე შემდეგ. დასახიჩებულ ქრისტიანებს კურნავდნენ და მერე გამკურნებულებს კვლავ აწამებდნენ. ასე უნდოდათ აეცილებინათ მათთვის მოწამის გულგვინი და ეიცულებინათ უარეყოთ ქრისტე. მე თვით ვიყავ იმის მოწმე, წერს ევსევი ჟამთააღწერელი, რკინა რომ ბლაგდებოდა და ტყდებოდა და ღლელი ჯალათები ცვლიდნენ ერთმანეთს და მე მხედავდი ქრისტეს ამსარებლობის ნამდვილ ღვთიურ ძალას და მხნეობის საოცარ აღმოჩენას. გამოუტანდნენ განაჩენს ერთ და მაშინის ადგილს იკავებდნენ სხვები, აღიარებდნენ ქრისტეს და სულაც აფიქრობდნენ იმ სატანჯველზე, რაც მათ ამისთვის ელოდათ. სწორედ ამ დროს აძლიერებდა წმინდა ნიკოლოზი თავის სამწყსოს. იგი მფარველი ანგელოზივით ეცხადებოდა ყველა დიანილს, თავისი სათნო სიტყვითა და ნუგეშით ამხნევებდა ყველას. ამისთვის იგი შეიპყრეს და სხვებთან ერთად დილექში ჩააგდეს. იგი მხნეთიდან და შიმშილს, წყურვილს, ტანჯვას, საპრობილეშიც ქადაგებდა ღვთის სიტყვას, გასცემდა მოწყალებას, ამუგეშებდა იგი ყოფთ თავისი საუბრებით, ამტკიცებდა მათ, ასე რომ საპრობილეთ საქადაგებელ ადგილად აქცია. რვა წელი გრძელდებოდა ასე, დევნა დრო და დრო ნელდებოდა, მაგრამ ქრისტეს მდევნელი ქრისტიანებს რომ აღმოაჩენდნენ, მათი სიძულვილი კვლავ იღუწებდა და დევნა ძლიერდებოდა. გავიდა დრო და მდგომარეობა გამოკეთდა. კონსტანტინე დიდმა, რომელიც დიოკლეტიანის შემდეგ გახდა იმპერატორი, ქრისტიანთა მფარველობა იწყო და თვითონაც ქრისტიანი გახდა. ამის მიზეზი კი იყო ნიშანი ციდან. როცა მან მეტად სახიფათო ბრძოლაში ჩაბმის წინ იხილა, თუ როგორ გამოიხატა ცაზე ცეცხლოვანი ჯვარი და მის ზემოთ წარწერა, ამით ძლიე. მოხმო ჯარში მყოფ ქრისტიანებს და გამოიკითხა ნიშნის შესახებ. ჯვარი მკვლელობის და სიკვდილზე გამარჯვების ნიშანია და მან ის სიმბოლო ჯვარზე გაყრმა მაცხოვარმა
Iesu Christamiani cea tavsa atomit, utxes Christianiba. Eschilauti nishnau samtzolashi shens gamarjo baso. Damartilats, miuhedoat mui subirat esopisa Constantine utzvinuale gamarjo bas miyakciyan. Ashin man taqoanis ca ceshmari dhmirta izgoc minda cerili shest zola. Oloroca imperatori gahta tavis koshoptome tzuboza satsmino ibis truli tavsut liban. Da akcala Christianta devna. Amitac arshe mui parla. Gasabtsaneba khalakis martvelatvisats rom es tsavlebinat khristianuli rtsmenis sitsine da tsala tsarmartobis amaoveba geudrebis shen dido gmerto tsersis am gankalgulebashi iqa moqvali da ketmi ganqobili sheni khalkhisadmi da chemi sheni msaporis meshuobit mimarde qorneba qovel adamias mashina movsevshe ersevis sham tavtsereli titkos khamis tsqriadidan gamoqtsinda natheli ყველა ქალაქში აშენდა ეკლესიები. განახლდა ქრისტიანთა შეკრებები და ხალხმა თვითსახურებაზე იწყო დენა. წმენდით მძლეველი ნაგვები ადამიანები ბრუნდებოდნენ თავიანთ სახლებში ხნედ და მხიარულად. გამოუთქმენ სიხარულით აღივსნენ. იკრიბებოდნენ ეკლესიებიც, იკრიბებოდნენ ეპისკოპოსებიც, რომ განეხილათ საეკლესიო საქმეები. ამ კრებებზე არც თუ იშვიათად თვით კონსტანტინე იმპერატორიც ეცრებოდა და სასიამოვნებით აკეთებდა ყველაფერს, რაც კი ქრისტიანებს ჭირდებოდათ. ეხმარებოდა მათ შენებაში. ასე აშენდა ძალიან უხერხანში ბრწყინვალე ტაძრები. საპყრობილიდან განთავისუფლეს წმინდა ნიკოლოზ. იგი დაუბრუნდა საეპისკოპოსო მსახურებას და უკვე თავისუფლად განაგრძობდა ზრუნვას თავისი სამწყსოთვის. ქრისტიანულ ეკლესიას ახასიათებს განუწყვეტელი ბრძოლა ხელური და უხილამურებთან. ძალებთან. ამიტომაც ეწოდება მას მებრძოლი ეკლესია. შეწყდა თუ არა ქრისტიანთა დევნა წარმართებისაგან, მაშინ მოეწყო თავი წამოყო შინაურმა მტრებმა. დაიწყო თანხმოება შიგნიდან. გამოჩნდა სხვადასხვა ცრურწწავლება და ერესი. ალექსანდრიელ მღვდელმსახურ მარიოსმა ეწყო ცრურწწავლება იესო ქრისტესე. უარყოფდა მის მხარებრიობას და მის ერთარსობას მამა ღმერთთან. არიოზი ჭკუით გამორჩეული ადამიანი იყო ნაკითხი და მკაცრი ცხოვრების მიმდევარი, რის გამოც მის მასწავლებამ ბევრი ყურადღება მიიქცია. ერთხელაც როცა მან თავისი მოსასებენი განძო ალექსანდრის ეპისკოპოს ალექსანდრეს, მან ამხილა იგი ცნობილებაში. ხშირად უხმობდა, თავისთანდა ცდილობდა დაენახებინა როგორ ცდებოდა, მაგრამ არიოზი არ ეთანხმებოდა, პირიქით ცდილობდა ალექსანდრე გამოეყვანა ერეტიკოსსა და გულმოდგინედ განაგრძობდა თავისი სწავლების გავრცელებას ქრისტიანებში. ყოველდღე კიდევაც მრავალ მიმდევარს. თავდაპირველად ამ კამათში მხოლოდ სასულიერო პირები მონაწილეობდნენ. ერთი ხალხმაც იყო მის წყომაში ჩაბმა. ყველგან გაისმოდა კამათი ქრისტეს ღვთაებრიობასა და მარადისობაზე. ბევრი ეპისკოპოსიც ეთანხმებოდა არიოზს, ორტება ძლიერდებოდა, ერესი სულ უფრო და უფრო ვრცელდებოდა. იმპერატორი კონსტანტინე ძალიან დაახლოვდა ამ უთანხმოებამ. თავდაპირველად მან წერილით გაავრცელა ეპისკოპოსი ალექსანდრე და მღვდელი არიოზი, რომ თავი დაენებებინა შუღლის გამოებისათვის და შეეწყვიტათ კამათი. მაგრამ ნებათა ხილვა ქრისტიანებში სულ უფრო ხვდებოდა. აუცილებელი გახდა ეპისკოპოსები ჩამოეყალიბებინათ სარწმუნოების ისეთი სიმბოლო, როგორიც დატოვეს მათ ცხოვრმა და მოციქულებმა და ასე გადაიწყვიტათ. უთანხმოება თუ არა მას ახალი ეთანხმებოდა თუ არა მას ახალი სწავლება. იმპერატორმა მოიწვია ყველა ეპისკოპოსი პირველი მსოფლიო საეკლესიო კრებაზე ნიკიაში 325 წელს ბაზილიკა ქალაქ სადაც დაბრძანებულია წმინდა ნიკოლოზის წმინდა ნაწილები. დათხოვნილ დროისათვის ყველა ქვეყნიდან ნიკიაში ჩამოვიდნენ ეპისკოპოსები. ჩამოვიდა წმინდა ნიკოლოზიც, იმპერატორის დაესწრო ამ კრებას. კრება შედგა სამეფო სასახლის ერთ-ერთ დარბაზში. კრებაზე დამწერთა რიცხვი 2000-ზე მეტი იყო, მათგან ეპისკოპოს დავითს 318 შეადგენდა. მათ შორის იყვნენ ოსია კორდუბელი, ევსტათი ანტიოქელი, მაკარე იერუსალიმელი, სპირიდონ ტრიმიფუნტელი და სხვები. კრების ხდომან ორ თვეს გასტანა. ეპისკოპოსთა სკამები დარბაზის გარშემო დაუდგეს. შუაში კი დაიდო წმინდა წერილი, როგორც ჭეშმარიტების უთხოვარი მოწმობა. მისთვის უნდა შეესაბამებინათ კრების გადაწყვეტილება. კრებას იმპერატორი თავმჯდომარეობდა. მან ეპისკოპოსებს მიმართა სიტყვით და განუხატა თავისი სიხარული მათი ასეთი მრავალრიცხოვნების გამო. შემდეგ იწყეს არიოზის წინადადებების განხილვა. არიოზი ჯიუტარიცავდა თავის შეხედულებებს. მას ხარს რამდენიმე ეპისკოპოსიც უჭერდა. არიოზი ისეთი კანერებით გამორჩეოდა თავის მტკიცებებში, რომ ნიკოლოზმა, რომელიც თვითონაც ხებულობდა ამ კამათში მონაწილეობას, ვერ მოითმინა და ყველას თანდასწრებით მას სილა გააცნა. ეკლესიის მამების ეს აქციელი შეუფერებლად მოეჩვენა და ნიკოლოზ დაიმთავრობის ხარისხის შესამოსელი გახადეს.
Agram alei chiles rogor gadat san Nicolas tuiton upalna sahareba, tuishobel magriomu poli. Am chilușem de gma da opunez Nicolas tuieli tzole bada patiru miagis. Am zli un zapri kamatișem de gma alfa dide blema cam cerglobi camu akalibes tzaule bisasi, eklesia zedamis mamemsi. Așe și adgine ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი სიმბოლოს ძარცმნობის ამ წამსი. Ასე წარმოაჩენს განსხვავება მართლმადიდებლობისა და ერეტიკოსობას შორის. Დაგმეს არიოზის სწორწოლება, იგი თავის მომხრეებთან ერთად განკვეთეს. იქიდან დაბრუნებულმა ნიკოლოზმა უპირველეს ყოვლისა ქრისტიანებსაც დაანახა ჩაშმარება. Საავნეულებს კი ჩაარგონა და დადგომოდნენ სწორ გზას. შეუგნებელ და გაავებულ ქრისტიანებს იგი თავიდან იშორებდა. Adgan იცოდა რომ უარგისის სარეველებს კეთილი თესლის მოშთობა შეეძლოთ. Nicolozi თავის სამწყოს არ მარტო სულიერად ეხმარებოდა, არამედ ცდილობდა გასაჭირშიც დახმარებოდა მათ. Ერთხელაც მოუსავლიანობა მიჩინა თავი და დაიწყო საშინელი შემშილობა. Ამ დროს ერთი მდიდარი კაცი ერთ-ერთ იტალიურ ნავსადგურში გემზე ბურსად ურთინებდა. მას ძირში გამოეცხადა წმინდა ნიკოლოზი. მისცა სამი ოქროს მონეტა. Უბრძანა გაეცურა ლუკიის ნაპირებისაკენ და იქ გაიყიდა ხორბალი. გაგუძებულმა ვაჭარმა ხელში ის სამი მონეტა რომ აღმოაჩინა, იჩქარა ლუკიის ნაპირებისაკენ გამგზავრება. იქ გაყიდა პური ქალაქსა და მის შემოგარენში არსებული სოფლების მაცხოვრებლებზე. Არც თავისი მოძლის მიზეზი დაუფარავს. Დაახლოებით ამ დროისათვის არსდა ჯანკი ფრიგიაში. Ამბოხების ჩასახშობად იმპერატორმა იქ გემით გააგზავნა სამი სარდალი. Zadam sardlebs kharishkhali da atlat tams mat khuzat chaushes mironta nakhlos da ikelodlin kharishkhalis chatgomas shetqot ara nikolos mambokhebis shesakheb am sardlebtan ertat gaishuga da shiali gamtrebi jer kide ufrigiashi sheitqo rogori sardgebla khalakis martvelna da sruliad usaphnot rogor gamoutanas samkatsi vtelis ganacheni teli khalaki tsogs mat gamoda otmenaltelis shen davnebaso sheschiles mas Nicolas Mazar da Avana, Tania Hlai, Sami Sarda, da Halakji, da Bunda, da Haram Sibtul Mishile Biuke, da Sarcelat Mihuanat. Este sigur artistul Jalat Sunda Moic, da Taurom, Kai Bohal Hesetupo, da Avtem Taurma, da Mostaca Jalat Sheridan Mahmani. Și am de gândit să afli Nicolas Mazar, Titon Gai Tausul la Borgele Bisagan Sibtul Mishile Bi. Vreau un gamit am ești ținam de gobagat, ținam de gobiscațeva. Ყველა მიგზნობ მე სუფლის ნებით ხდებოდა. Მაშინ ქალაქის უფროს მაიწყო მის წინაშე თავის მართლება, მაგრამ წმინდანმა მხოლოდ მას შემდეგ შეუნდო, როცა წფელად აღიარა თავისი შეწოდება და მოინანია. Სადლები განაცხადა ნიკოლოზის ძალმოსილება. Სულ მალე კი თავიანთ თავზეც გამოცადეს მისი საბრმოქმედი ძალა. ფრიგიაში ჯანკის ასე წარმართების ჩახშობის შემდეგ მათ მეფესთან დიდი მოწყალება და პატივისცემა მოიპოვეს. Aman გამოეწყვაშ სხვებში შური და იწყეს წინასწამება მათზე. Gubernator ჩააგონეს, რომ ისინი მის წინააღმდეგ ამხედრებდნენ ჯარს. Მაშინ გუბერნატორმა ისინი დილეგში ჩააყრევინა და სიკვდილი მიუსაჯა. Როცა სარდლებს ამის შესახებ ციხის დარაჯმა ამცნო, ერთ მათგანს გაახსენდა წმინდა ნიკოლოზი, რომელმაც უდანაშაულონი სიკვდილისაგან იხსნა და მათ ერთად იწყეს ლოცვა. წმინდა ნიკოლოზ, რომელმან იხსენი სიკვდილისაგან სამი მონა, შეგუწყალენ ჩვენს. Radgan Adamian Tashori s-ar fașence, istra pe ce înseamnă la data viitoare o să mă rog ce au să gat. Un palmatis mina matida ima o gamez ca unul scădat mi da Nicolas Imperator Sizmrat. Gata o să plec sal glebi. Ați țilit dar să mergi dau șan udana și au rote să mă vinat. Folotul argan ta o să plec bițo de tritonul da aici cebi. Ima gramina harșina se rol în crepi. Oțevul m-a pitra Imperator ma. Da i cop asofi. Mai Nicolas Ivar Mironis Taur Episcoposi. Îmi am văzut asetive sismare și la Constantinopolis guvernatorul. Dar მთხალი დილით გამოეცხა და იმპერატორთან დაუამბო თავისი სიზმარი. Მაშინ გაოცებულმა იმპერატორმა წამოიყვანა ჯარდებულები და კითხა. კი მაგრამ რა ჯადოებით მოახერხეთ ასეთი სიზმარი რომ დამსინძრებოდა და ვინ არის ის მოხუცი მე რომ დამემკრავა. Სამივენი გაოცებული მიჩერებოდნენ იმპერატორს. ბოლოს ერთმა გაბედა და უთხრა ხელმწიფე. ჩვენ არავითარი ჯადოსთვის არ მივიმართავს. Холод როცდობით, არასოდეს გვიფიქრია შენი ღალატი. ბავშვობიდან ჩვენი მეფის თაყვანისმები ვართ. მთელი ცხოვრება ერთგულად გემსახურეთ. ახლაც არ ვიცით, რითი დავისახურეთ რისხვა. ამ დროს სამივემ დაინახა წმინდა ნიკოლოზი, რომელიც მეფის გვერდით იჯდა და გახარებულება ხმამაღლა იწყეს მისი მოხმობა. მაშინ იკითხა მეფემ, ვინ არის ეს ნიკოლოზი, ასე რომ უხმოდ. დამათრომამეს როგორ იხსნა ნიკოლოზმა მათი თანდასწრებით სამი მოქალაქის სიკვდილისაგან. განსუფლებულმა იმპერატორმა მაშინე გაათავისუფლა სარდლების სიტყვებით. მე კი არ გაჩუქეთ სიცოცხლე არამედ ღვთის სათნო მსახურმა ნიკოლოზმა.
Წადით მასთან, მადლობა მოახსენეთ გადარჩენისათვის და უთხარით, არ გამიტრასდეს, რადგან მისი ნება შევასრულე. Შემდეგ გაატანა მათ საჩუქრები მირონ ლუკის ეკლესიისათვის, ოქროთი გაწყობილის სახარება, ოქროს საცეცხლური ძვირფასი ქვებით გამშვენებული და ორი ოქროს სასანთლე. Სადლები მაშინე გაეშურნენ მილოში და თვალცრემლიანი მადლობდნენ მღვდელმთავარ ნიკოლოს, რომელმაც იხსნა ისინი და დაუბრუნა პატრული და თავისუფლება. Მილოში მისულებმა გადასცეს მას მეფის საჩუქრები, გასცეს სუფი მოწყალება გლახეთელსაც დამშვიდობიანად დაუბრუნეს სამშობლოში. Ერთხელაც წმინდა ნიკოლოზმა ეგვიპტის სანაპიროსაკენ მიმავალი გემი იხსნა, რომელსაც საშინელი ქარიშხალი დაატყდა. ქარმა გადაამტყვია გემის სანძები და ხია აფრები. ადამიანები სასოწარკვეთილი იყვნენ. იწყეს წმინდა ნიკოლოზის ადმილოცვა და აი, გამოეცხადა იგი მათ. Ნუ გეშინიათ მე თქვენთანა ვარ. Ამ სიტყვებით წმინდა ნიკოლოზი დადგა გემის საჭესთან. Უეცარი ქარიშხალი ჩადგა. ყველა მშვიდობით მიაღწია ნაპირს. გემიდან გადმოსულები მაშინ ეკლესიისაკენ გაეშურნენ. Მადლობა რომ შეეძინა წმინდა ნიკოლოზისათვის. Სწორედ ამ დროს მოდიოდა მღვდელმთავარი ტაძრისაკენ. Ეს ყოველი თვალცემლიანი დაიმხნენ მის წინ. Უთხრა მათ ნიკოლოზმა, მე კი არ ახმერც უნდა უმადლოდეთ გადარჩენას. ერეკი ზოგს მათგან სურჩია დაბრუნებოდნენ ცხოვრების წოლასას, რადგან ისნო მათი უკეთებანი. Ურჩი არ განერისხებინა ღმერთი, რომელმაც ასეთი მოწყალება გამოიჩინა მათზე. Კარგა ხანსი ცხოვრა მღვდელმთავარმა თავის სამწოლთან ერთად და უყალავად ხატაგებდა ღვთის სიტყვას. თავადაც მაგალითი იყო ქრისტიანული ცხოვრებისა და მოღვაწეობისა. ჩაგმული მასში პოულობდნენ წალჩემ წეს დამცველს, უბედური მწყალობეს და ნობეშენცენს. მასთან მოსაუბრენ ერთმანეთში მტკიცდებოდნენ. წარმართის სამუდამოდ ვარყოფდნენ წარმართობას და ქრისტესა წმენის მიმდევრები და აღსარებლები ხდებოდნენ. წმინდა ნიკოლოზის 342 წლის ეპისტეკემბერს ღრმად მოხუცებული 85 წლისა გარდაიცვალა. მის დაკრძალვას მრავალი ადამიანი დაეცვა. მისი სხეულის საზეიმო დაკრძალეს ქალაქის საკათედრო ტაძარში. მისი უხრწნელი ნაწილები მაშინ გამოცემდნენ კეთილ სურნელებას და მირონს. მისი შეხები ცნეული იკონებოდნენ. მრავალი საოცრებანი ხდებოდა მის ქმოსთან. ამის შესახებ ამბები სწრაფად გავრცელდა მთელ ქვეყანაში და იწყო დენა ლოცველთა ტარფან ტაძრისაკენ. წმინდა სასწაულმოქმედის სიმწვევის შედეგადაც არ სტოვებს თავის სამწყლოს. დღესაც მფარველებს წუხარეთ და ტანჯობთ. განსაცდელში მყოფთ. სიმესნეულთათვისაც კვლავ წარმოადგენს ღონების უშედ წყაროს. სიკვდილის შემდეგ მამა ღმერთმა მეტის სასწაულმოქმედების მიჭირბოძა. მისი ამქვეყნიური ცხოვრება მხოლოდ დასაწყისი იყო იმ მრავალრიცხოვანი საოცრებებისა, იმ სიკეთისა და საწინებებისა, რომელთა კეთებასაც იგი დღესაც განაგრძობს. 1096 წელს თურქებმა აოხრეს ბერძნული ქალაქები და სოფლები. დაესხნენ ლუკის მხარეს და სხვა ქალაქების მსგავსად მედონის გაძარცვეს. ნაწილი მისი მაცხოვრებლებისა დახოცეს, ნაწილი ტყვედ წაიყვანეს. ის ეკლესიას გაიძარცვა, სადაც წმინდა ნიკოლოზის საძმო ნაწილები იყო ჩასვენებული. ჯამთა აღწერელი თეობანეს მიხედვით ერთმა თურქმა ჰუმეიდმა გადაწყვიტა წმინდანის აკლდამის გატეხვა, მაგრამ მხოლოდ წმინდანის გვერდზე არსებული სამარხის გატეხვა შეძლო. როგორც კი წმინდანის რუსკუმისაგან გაეშურა, აკლდა ჭექა-ფუხილი და დაინერწა გემები. ჰუმეიდი შიშისაგან მიქაურობას გაეცალა. გამოეცხადა ქრისტიანებს წმინდა ნიკოლოზი და უთხრა: „აიტანეთ ჩემი ნაწილები ქალაქ ბარში, რადგან ღმერთ სასწორს მათი ამ ქალაქში დატოვება.“ ბარელემანი და გაიხარეს ამბით. დაუყოვნებლივ აღჭურვეს სამი გემი, რითაც მღვდელმსახურნი გაემგზავნენ მირონში მორწმუნეებთან ერთად. რუსკომის გახსნისას ნაწილებიდან მირონი გადმოდინდა. ჩაასხეს ისინი ჭურჭლებში, გავსეს დაასვენებს გემებზე, წმინდან ნაწილები და ბარში გამოემგზავნენ. ეს მოხდა 1087 წლის 9 მაისს. წმინდა ნაწილები წმინდა ივანე წინამორბედის სახელობის ეკლესიაში დაასვენეს. მაშინ ეწყო სასწაულების მოხდენა, ბევრი კოჭლი, ღრმა ხეივარი განიკურნა მათთან შეხედვით. ასეთი სასწაულებით გაოცებულმა ბარელებმა იწყეს ღვთისმსახურება ნიკოლოზის ნაწილებისათვის ძვირფასეულობის შეწევა და ჩაუყარეს საფუძველი ახალ, დიდ ეკლესიას წმინდანის სახელზე. სამი წელი შემდებოდა ეკლესია, შემდეგ გააკეთეს ახალი ლუსკუმა, შეამკვეს, გაამშვენეს ძვირფასი თვლებით, გადმოასვენეს იგი ახალ ტაძარში საკურთხევლის მხარეს. რამდენიმე წლის შემდეგ კი წმინდა ტრაპეზის ქვეშ დაასვენეს. მირონი მსავსე ძველი ლუსკუმა ცხედრის მცირე ნაწილით ტაძრის შუაგულში დაასვენეს ლოცველთა თაყვანსაცემად. ორივე ეს გადმოსვენება 9 მაისს მოხდა. წმინდა ნიკოლოზე დიდი სიყვარულით სარგებლობდა ხალხში. მას სასვენებით უხმობს ყველა გასაჭირისას და იგი სწრაფ შეეწევა ხოლმე მათ. კანონის სარწმუნოებისა და ხატოსიმშვიდისა,
Amuzat Marcus a coșen Cristeman. Samtul s-a șeinsat și ceșmane de bine. Amuzat s-a moigat sim da vilta simarle. La sigla hagita sim dreț minga un delta oră Nicolos. Eu trec Criste s-a mers să șeți ale bățul la ce întrebis. Marta de debeli eclesia orice dar nici ar ținda Nicolos să se ne mistrez. E cu stei gemers. Roța e gigarda e țoale de țihla maestruța. Miron de îmbarșica de asunes. Mi se ținda națiile bine. Ծմինդա Նիկոլոսის სახელობის ტაძრის ტრაპესთან დღესაც არის ვერცხლით მოჭედილი ლუსკუმა, რომლის საფეხურები მოფენილია სწორედ და სუფთა მარმარილოს ფილებით. სახურავზეც კი ვერცხლის 50-მდე კანდელია განლაგებული. ტრაპეს გარშემო მარმარილოს მოაჯირი აქვს შემოვლებული. მოაჯირს იქით დევს მირონის სავსე თასი, რომელიც გადმოედინება წმინდა Նիկოლოსის ნაწილებიდან. მასთან თრდა დრომიდის მსახური და აქ მოსულ ადამიანებს ჩრისებურად წხელს შუბზე. Am câteva sune la un minus. Icoa mea se bolia de mine, Nicolae, și șalul ne-a zlebi. Cum ești așa, ce vedea, Harehis, Icoa și șalul zlebi, și șalul zlebi, cum ne-a zlebi. Sminda Nicolae se mira, strule boli sa caulebi. Sminda Nicolae se mira, mama o liberi, Gabriel, scatar ce ne-a dat ce-a pisara. Sa cartole și pe urstui s-a arăt snobil în scheti Santa Rus. E data monastir și dacă ți-a lui Bill Gabriel s-a plăcut. Cum s-a spus la o limba, Damian, nu i-a hlebat zmenita de s-a subit. O gut robește de pe bizot mama Gabriel s-a hlebat. Ertre la hal gazdoba și ving s-a urat de gemit. Romenii și-au spus nabil s-a gastrum o zonă. O nulă ne la port smic ma a mocenit. Igiu plis neba smindu. Algema ceai trești ceau cu scheuri de zvași dar masiv catne. Andros cuist alhebzeț al lui Martam din Taurus Ciurpasi Samusi Cemusili, spetake Cuori Cemculi Adamiani, Romilac Kacrat lui Marta Gemis Capitas Adamis Tana Shemcevis. Sada vezi cu alese pricele de basul cu scăbluba, protestat cu alii dau de urubit zvași în ciuba Adamiani. Misi mitite bit capitan la sa țapă duc momni zvorub zromnim bat znau și ceas credea, acicare bit mostuies nicevis. Men zvorub la țoțhanu gătare ia hărgaz da nau și ea ipanis da nabirze gaudine. Rodesat Helonul sunt cât mă asulieres, mere ha moi cât hesni simbe o copeli. Holodam și de grați ca dar ce nes, upoesc că se cea mochi de buliți mine Nicolozi, schate și ei sunt mașini, șoele de ce își mare de mine. Kurdis dar ce s-a îmbabă. Volog distaure biscopos în Nicoli Movitrox. Ertel este sofer și scorob de gătil morți mine clefim. Romeni scoi de visa țaua să-i zăbă de sa să-i moțiros. S-a dat țaua în acopeli, corubărți că eclesi în sală de მას გაიგებდა თავს მოუხრი და ბავშვებს და ტაძარში მიდიოდა. ცოლს დაუმარებდა რომ საოჯახო საქმეებს მალე მოეთავებინა და ტაძარში წამოსულიყო. ერთხელ წმინდა Nicolozis დღესასწაულზე ამ კაცის ცოლი ჩვეულებრივ ტაძარში წასასვლელად ემზადებოდა და სიჩქარეში კარის ჩაკეტვა დაავიწყდა. ამ დროს მათ სახლთან ჩაიარა იმ მხარეში ცნობილმა ქურდმა, რომელმაც დაინახა ღია დარჩენილი კარი და სახლში შევიდა. Vreți să aibă sunetul de fauna ucară și chiar dacă s-a sunat de mizat de buda. Rămâi în afară roșie, mă uită dacă te încare de dans, nu mi s-a mdânt oro, și s-a musulit ce musulit mi dea Nicolozi. Am cațra ce hedă cu stau ucram. Adam e nebi romer să-ți spune fiu cu atâta zar și țau din. Și care și cu Hrist dacă toată au ițat. Și n-am ițit să avem de damatina oplare să mă s-a parat ce mă hodim. Am sit obiect nu eu aflată de asila gațna. Hurtiu e trat dat mata. Ano tachshi bodiali daitsqon unda da kare moizemna da garab gasuliqo magram verafrit moakhelqa amasobashi sakhis patronebits dabrunden da shiamchnis rom khokhshi vigats datiyoda sheviden da nakhis natsnobi kurdi rom imats tqirilit moutkhromat rats tavs gadaqda kurdi ga samartes da tsimbshi gadasakhoba minusatus amats tsalze ga akharan filosofeli da damosoni ba akhadat misi amatsobisadan etapirebis dros patronebis sofelshi gaatamis Kurdma Isuva șesul lui Eclesia și s-a dat țină Nicolozis Hatimesuna. Dar aici o cam mițină și toată să vă mnienă. Ma, moinani a ta văzut s-o dobi de șendu băstrova. Rodesat s-o dobi șendu cație în pora, uvați s-o toale bi gai hila. Țină Nicolozis Hatis Mir Muhtanin s-a țaule. Atât s-a s-o dat oameni de zile s-a pulșim. Șin s-a comis, tanam șomeli Dimitri Epimovi, samușau dmiaulines Novoterevsk is rayonshi. Sokhelshi mistvis shesapeli vina moemna tuli aghmochta. Masi adre chamosulebs ak qvela adgili daekavebinan. Adgilobrevi administratsiis mushevma erti marto khelakhruvis sakhshi da gadatsvegas otakhis dakhilaveba. Magram khvima ganatsghada rom otakhs aravis dautmoda, radgan igi tsmina Nicolos khonda dakavebuli.
მასოთახის გაღება უბრძანეს თავაცას შეუძლებელი ხილეს ხოლოდ საწარმოქმედის უზარმაზარი იატაკიდან თითქმის ჭედამდე აზიდული ხატი იგი აიღეს და საბრალო ხალის თხოვნა მუდარის მიუხედავად სარდაფში ჩაიტანეს ბოლოს ქრიმმა თქვა რომ უსარგებლოდ ირჩებოდნენ რადგან წმინდა ნიკოლოზე მაინც არავის დაუთმობდა თავის ოთახს მას სიცილი დააყარეს დიმიტრიმ შეიტანა ოთახში ნივთები ოთახი ჩაკეტა და სამუშაოდ წავიდა იდგა ინისის უხრულო დღე უეცრად გაისმა ჭექაპროპელი და გაიელვა დიმიტრი მივარდა ფანჯარასთან და დაინახა რომ უწოდა ქვრივის სახლი სასწრაფოდ მიირღვინა შემთხვევის ადგილზე და თვითხვილელთაგან გაიგო რომ მცირე მუჭისხელა ხუბლიდან ჩამოვარდა მეხი რომელიც სწორედ მის მიერ დაქირავებულ ოთახს დაეცა ამგვარად წმინდა ნიკოლოზმა არავინ დაუშვა თავისი ხატის სამყოფელში სახლი დაიწვა ხატი კი უნებელი დარჩა წმინდანმა მიიღო დაზღვევის თანხა ქვრივმა მიიღო დაზღვევის თანხა ააშენა ახალი ქოხი და მადლობდა წმინდა ნიკოლოზ წყალობისა და ნუგეშისათვის დავინახე რომ შენ ადგილზე იდგა წმინდა ნიკოლოზ სამოქალაქო მიმძინვარებდა ახალგაზრდა გოგონა თავისი სახლის წინ იდგა უეცრად მან დაინახა იარაღმა მარჯვებული ხილები რომელსაც იგი მიზანში ჰყავდა ამოღებული გოგონამ თრთოლით მიიკრა მკერდზე ხილები და დიდი რწმენითა და სასვეებით ილოცა წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედო ქრისტესო შემეციემე ოლოდინად გლეხმა იარაღი დააგდო და გოგონას უთხრა ახლევე წარი გაიქეცე სადაც წმინდა მეტად აღარ მომხდე თვალში გოგონა სახლში შევარდა აიღო საჭირო ნივთები და ნავსადგურისაკენ გაიქცა იმ დღიდან მან მოსკოვში დაიდო ბინა გავიდა რამდენიმე წელი ერთხელ კარებზე კაკუნი მოისმა ცხურგზე გამხდარი ჩაძანძილი კაცი იდგა და კითხულობდა აქ ცხოვრობდა თუ არა ეპუ იგი შინ შეიპატიჟეს როდესაც უცნობად დაინახა ის ვისაც ეცემდა ფეხებში ჩაუვარდა და შენდობას თხოვა მას პენძელი დაინა არ ეცოდა რა მოემოქმედა წამოეყენა და აღხსნა რომ მას არ ეცნობდა ნუ თუ ვერ მიცანი ეს მე ვარ სწორედ ის ვისაც შენი მოკვლა უნდა და როგორც კი იარაღი მომემარჯვე და დაგიმისნე დავინახე რომ შენს ადგილზე იდგა წმინდა ნიკოლოზი ვერ შეძელი მისთვის მესროლა თქვა სტუმარმა და ფეხებში ჩაუვარდა მას პენძელს მას შემდეგ ავადვარ შენი მოძებნა გადავწყვეტე სოფლიდან ფეხით ჩამოვედი ეპუმ ოთახში შეიყვანა გლეხი და ამშვიდა და უთხრა რომ ყოველივეს პატიობდა შემდეგ აჭამა და სულთანთან ტანსაცმელი ჩაასვა ახლა კი დაწყნარებული მოხვდები თქვა მოხუცმა მართლაც რამდენიმე დღის შემდეგ მან მშვიდად მიებარა სული უფალს სიკვდილის წინ ამსაგება თქვა და უფლის წმინდა საიდუმლოს ეზიარა დაიტირა გლეხი როგორც ძალსიახლებელი ადამიანი წმინდა ნიკოლოზისათვის აღთქმის შესაძენი ერთხელ კეთილმოწმინე კაცი გულმოდგინე დევედრებოდა წმინდა ნიკოლოზ ცოლის უნაყოფობისაგან დააპყრობას და შვილოსნობის უნარის მინიჭებას დაახუთქვამდა რომ შვილთან ერთად მისი სახელობის ტაძარს ოქროს ჭურჭელს შესწირავდა მისი ლოცვა შეისმინა სახიერმა მეუღმა და მოკლე ხანში მასზე მისცა მადლიერმა მამამ გაიხსენა თავისი აღთქმა და ოქრომჭელის შეუკვეთა ოქროს ჭურჭელი მაგრამ როდესაც ჭურჭელი ჩამოისხა ამ კაცს ძლიერ მოეწონა იგი და თავისთვის დაიტოვა ოქრომჭედეც კი წმინდა ნიკოლოზის ტაძრისათვის სხვა ჭურჭლის ჩამოსხმას თხოვა როდესაც ისიც მზადი ფორმან წაიღო ორივე ჭურჭელი თანიახლა ზედა ხომალდით განგზავრა წმინდა ნიკოლოზის ტაძრისაკენ მოგზაურობის დროს მოხდა უბედური შემთხვევა მამის ბრძანებით ხმა წყლის მოსატანად წავიდა მაგრამ ჭურჭელთან ერთად ზღვაში გადავარდა და დაიხჯო ეს იყო სწორედ ის ჭურჭელი რომელიც ბავშვის მამას დაინანა წმინდა ნიკოლოზისათვის შესაწირად მამამ ცხარეცრემლებით დაიწერა თავისი ცისუდრო სიკვდილი და მარტო განაგრძობსა რადგან ეცადა წმინდანისათვის მიცემული აღთქმის შესრულება ან მშვიდობით მიაღწია წმინდა ნიკოლოზის ტაძარს თაყვანის სამღვდელ მთავრის ხაზს და ჭურჭელი ხატის წინ დადგა მაგრამ უხნავმა ძალამ ჭურჭელი ტაძრის შუაგულში გადააგდო მან ხელმეორე დადგა ხატი ჭურჭელი ხატის წინ მაგრამ ისევე წარუმატებელად უხნავმა ძალამ ჭურჭელი ტაძრის შუაგულში მოისწორა ამ ამბავმა ყველა გაარღვნა ვერავინ ხვდებოდა რას ნიშნავდა ეს ოლონელა ტაძარში გაჩნდა ყმა რომელსაც ხელში ჭურჭელი ეკავა და იმხობ თუ ამბობ რომ ზღვაში დარჩობისაგან იგი დაიფარა ქრისტეს მღვდელმთავარმა ნიკოლოზმა მამა მადლობა შეეცირა წმინდათა შორის დიდებულ უფალს წმინდა ნიკოლოზის ტაძარს ორივე ჭურჭელი შესწირა და დღესთან ერთად შემცდომი დაბრუნდა ქალაქ მოჟაისკის თავზე წმინდა ნიკოლოზის გამოცხადება გადმოცემა გვიამბობს რომ როდესაც რუსეთის ქალაქ მოჟაისკის თავს დაესხნენ მტრები და წმინდა ნიკოლოზის ტაძრის დანგრევით იმუშებოდნენ წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის საბრალოდ გამოეცხადა მკაცრი სახით
Adres tauze haioși mitcombi. Masert helși e cina maculi meore și cât se hase magret ca și mole bolit adres ca musa huleba. Am sacul în lagamut ca de mamoja este cu scorul lui Galpneva. Trebuie să și sari dasta. Ai sine mașină ca aici. Sunea Nicolozis le va musli meu hebisatis. Madlo bis nișna moja este cu scorul lui Ma. Am sacul în lagamut ca de bisheze. Nagmati ca musa huleba. Am sacul în lagamut ca de Cuvântul da mora nu poate măcare să mi-l prinăvda. Moxta gămană de grebole mi-ți străbise găsirea. Radai marta Nicolski scoșcșa de a carebces. Romnis coșat ce de boli gătenti. Moxta aș cara să tăuie. Nisanit simda Nicolozi sali să de devisa. Coșcșa de a nașevari da încă. Agram coșcșa tăuze mătăsă boli simda Nicolozi să tăuie nu cum de xati da. Șușa romnis parodă simda nisvaz. Cire de da tărtăzi ane pula. Xati simda ante boli candelia. Auna dure biapet ca basta ei culavat centrul de posalată din doctora. Damșali, ce este scolit au seba? Filip Aisi atonele nu pot fost. Dertele atonele este sertec senac și tașat cea. Dar senac este încât romană sunt maromeni spaușul rubra lui Bitgamul ce o da. Pațet cea ușa cea și țimina Nicolus este hadida țarmătva. Țimina o mamă Nicolus. Tuxur strome, mama o și țau întoșe în țina și candelii. Amoțe e țvalta nertat. Și în homșe ghizile amis la gheteba. Și în hedă au rabdeni Adamiani modici ciuntan, ciunchi matri s-a la boxi uțcali, da hoi s-a țaulo, țcama tanda tonobitit cu amusla. Asta ne-a dat că țumna Nicolozi s-a dat mața moiția, s-a dat monosul mai ghihil și aipo, am și unde că mulți ale bite i-am vor rămas dau fantaza și țaipo. Și îmi și lobi să gândi că dar cine au ocupații istros. Atât s-a s-o mulți de vertițile s-o anum, vers germanii și cealaltă da aica o scala pe tehnic. Am dros hantris taure s-a stăi în copuri, Comisarul Schelis Sutle va bara trebui să apuceze ca scenda. Magram ocupați și în deges și o slăbeli gafta. Adgan germanele lui Purs para trebui dar ca scende. Zime trebuie și ceasul de întrehunii scădunii. Adșor este Elisabet Hmeliuvaț. Itira Elisabet Mătau se pur și para trebui ceau și asan trebuie sub șași. Ilioța Nicolus s-a țau în urmă de scate scenda daizina. Dilit Hengaus magideze Turia. Otras Gramiani Nageri. Sori dam droșe mă uita mesobeli Marian Pavlova. Marian meșen mă uita nepuri, cât hamas Elisabetma. Arami roman, saida, metitunul polcu, purot ziua. Elisabet mă omba să țaule și să cădă Marian și Marian și Evetra. Visi puris paratici ceaișua să zatleși ucașim. Ase ca atacă se Elisabetma da Marian mă ocupația. Arau în zi se strobor cu tebuda. Magdaze covedil cu tebuda puri sertivul lupa. Țminda Nicolos Purisa Mat, tele ocupației scanul lupa și covăda. Martali ocupația din Hasanga, celebula, holot iertitue. S-a apucat aceare mă de gember și gata au suples tehoi.